2017 წელს საქართველოდან ბოლო 30 წლის განმავლობაში რეკორდული მოცულობის ღვინო გავიდა ექსპორტზე. Винис Эровнулис агентос монацемеби Шаршан 2016 წელთან შედარებით 54%-ით გაიზარდა უცხოეთში რეალიზებული ღვინო და 76.7 მილიონი ბოთლი შეადგინა. Ღირებულებით გამოხატულებაში კი ალკოჰოლური სასმელის ექსპორტმა 170 მილიონ დოლარს მიაღწია. Экспортеры ქვეყნების ლიდერი ტრადიციულად რუსეთია 47 მილიონ 800000-მდე ბოთლით. მეორე ადგილზე 8.5 მილიონი ბოთლით უკრაინაა. მესამეზე კი ჩინეთი, სადაც 7 მილიონ 600000-მდე ბოთლი ღვინო გავიდა ექსპორტზე. Экспортеры ქვეყნების ხუთეულში აღმოჩნდა ყაზახეთი და პოლონეთიც. Экспортим კვეთრად გაიზარდა როგორც ტრადიციულ, ასევე ბაზრებზე, სადაც აქამდე ქართული ღვინო შედარებით ნაკლებად იყო წარმოდგენილი, მათ შორის ისრაელში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, საფრანგეთში, მონღოლეთსა და აზერბაიჯანში.